მოგესალმებით. პირველი მინდა დავიწყო იმითი, რომ ძალიან დიდი მადლობა. უკვე ვართ 30,000. არსაიდან YouTube-ზე ვართ 30,000. ხალხნო, არ მჯერა 30,000. თქვენ წარმოგიდგენიათ ეგ ამბავი? ამასობაში ჩამოვედით ოაზისში. აი, რომ მეკითხებოდით, სად მიდიხართ, სად მიდიხართო? ჩამოვედით ჩაქუში ოაზისში, მე და ბენს ეს ადგილი გვახსენდებოდა მთელი ერთი წელი. აი, ისე ტკბილად გვახსენდებოდა, მეტი რო არ შეიძლება, იმიტომ რომ გამარჯობა. იმიტომ რომ აქ არის რაღაცა ბენი არის მეკარე, ვინც ვერ ხედავს რატო გაჩვენებთ იქაურობას. აგერ არის ბენი და ოვი და ბავშვი. და აქ ყველაზე კარგად რაც გვახსენდებოდა ის იყო, რომ ყოველ საღამოს მოვდიოდით ხოლმე ოვისთან ერთად და არ აქვს მნიშვნელობა რომელი საათი, აი მართლა 12 საათზეც კი ღამე ბავშვები თამაშობენ ფეხბურთს და აი იცნობ არ იცნობ ყველა ერთმანეთს უერთებ რაღაცა ეხა სთორიზეც ვთქვი და აქაც გავიმეორებ, რაღაცა კომუნაა, აი ის კი არ არის რა ქვია. აი სასტუმრო რა, აი ხო ვიყავით ეხა ორ სასტუმროში ვიყავით თქვენთან ერთად, თქვენც ნახეთ. აი სასტუმრო, ეს არ არის სასტუმრო, ეს არის შეგრძნება მაქვს, რომ არის რაღაცა პატარა ქალაქი. ოღონდ აი ქალაქი რა, ტერიტორია იმხელა არის, რომ ამენ ქალაქია და შეგიძლია რომ აი თან ისეირნო, თან საღამოს კაფეში გახვიდე, თან მაღაზიაც გაქვს, თან აი სანაპირო, მე ცოტა ბათუმში იცით რა მას მიქნა, აი ორი ბავშვით განსაკუთრებით მღლის, ის რომ სახლიდან როგორ ახლოსაც არ უნდა იყო ზღვასთან, მაინც აი ეს აი აბარგდი, წადი, ამინდი ცოტა რო არ არის გეზარება, მერე ხო იწყება ამ ტაფჩანებზე რაღაცა 20 ლარი, ნუ იბერია ბიჩს მინდა ხაზი გაუსვა, რომ 80 ლარი ღირს თუ რაღაც, ანუ იმხელა თანხა ღირს იქ წამოწოლა, წამოკოტრიალება, რომ არ ვიცი, შეგიძლია სან მარინოზე წახვიდე, ან რა ვიცი მე სადმე სან-ტროპეზე წახვიდე და დაისვენო, ამ დროს გვერდზე არის 10 ლარიანი სანაპირო, იქვე ოღონდ ჩვენ გვინახავს როგორ მოფსა ვიღაცა ქალმა პირდაპირ იქვე. სინამდვილეში არ მოფსა, მეორე ქნა, მაგრამ უბრალოდ შემთხვევა ეხლა რომ მეთქვა, მაგრამ მე დავფიქრდი რომ რატო არა. და იქვე შენ 80 ლარი ხარ გადახდილი. მოკლედ, რკინა ვიპოვეთ როგორც იქნა და გამაგრეთ ხალხნო. გამარჯობა. ხო და ანუ აქ მირჩევნია რა. აქ მირჩევნია ყველა ვარიანტში, ცოდეთ მანქანა. იმიტომ რომ თან სეირნობ, თან ისვენებ, თან ნეტარება და მე ძალიან მიყვარს ზღვა. აი ყველაზე მეტად ხალხნო მიყვარს ზღვა. და აი ზღვაზე რო წასვლა არის ამბავი და იქ რო უნდა იოფლიანო, ეგ მაწუხებს და აქ ნახეთ, ეხა ერთად შეგვიძლია წავიდეთ. ზუსტად ერთ წამში მივალთ ზღვამდე. ანუ აი ჰოპ, გახვედი და ზღვაზე ხარ. არა, დიდი მადლობა. ისე ვეტლიკინები YouTube-ს, ა? პატარა 7 თვის არის. პრინციპში 8 იქნება უკვე მალე ძალიან. რამდენიმე დღეში. დღეს რა რიცხვია? 16, 4 დღე, არა, 6 დღეში იქნება 8 თვის. დიდი ბიჭია უკვე, კი. რო არ ვიცი საკუთარი ბავშვის თარიღი. აი და გავედით. ოღონდ ამ დროს ტერიტორია არის უშველებელი, უბრალოდ იცით როგორია უშველებელი, აი განზე არის უშველებელი და არა სიღრმეში და შესაბამისად ყველა მხრიდან შეგიძლია რომ ჰოპ და მიხვიდე. ნახეთ. არა, აქ მართლა დედას ვფიცავ ეხა. ხო იცით თქვენც რომ როცა რაღაცას ვარეკლამებ, ეტყობა ხოლმე რომ ვარეკლამებ და როცა არ ვარეკლამებ, ვიძახი კიდეც რომ ეს არ არის რეკლამა და აი მივედით ზღვაზე და აქვე თავისი სანაპირო ლამაზი კოხტა. რა, ალ ვარ? წამოვალ ვარ. წამოვნახოთ ისინი რას აკეთებენ. მთა, სილამაზე, მოკლედ ვირბინე დღეს სხვათა შორის. დღეს მოკლედ ცოტა ისე დავიწყეთ დილას, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი გუშინ თუ ნახეთ, გავაცდინეთ ერთი ეპიზოდი, რაც არ მჩვევია, ვინც არ იცით, ყოველ დღე გადის ჩვენი გადაცემა, ასე ვთქვათ. გამარჯობა. აუცილებლად, რა თქმა უნდა, შეიძლება. მოდი, YouTube-ზეც გამოგაჩინოთ, გინდა? YouTube-ზეც გაგებთ. გინდა? აგერა ვართ, შეგიძლია ხელი დაუქნიო. უკვე 30,000 ვართ. აი ესე დღეს გავხდით 30,000, წარმოიდგინე. მოდი აბა. მოდი აქეთ გამოვიწიოთ, რო ლამაზად გადაგვიღონ. ა პატარაც გვინდა? არა, როგორ არა, თუ გინდათ გადავიღოთ. კი. არ ვმალავთ ჩვენ არაფერს. ბავშვებს არ ვმალავთ. რა ქვია შენ? ნინი. ნინი. ულამაზესი ნინი. მადლობა. თქვენ თქვენც ხართ ძალიან ლამაზი მოკლედ. ძალიან დიდი მადლობა. ხართ და ძალიან მომწონს. ძალიან დიდი მადლობა. მე ვასწავლი ჩემებს, რომ სილაღე არ უნდა გატანო. ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ იყო ის, რაც ხარ, რა. მეც ლაღი ბებია ვარ, რო იცოდეთ. ძალიან კარგი. გაუმართლა, ესე იგი ნინის. და მიღებ მეც? აბა რა. მეც ლაღი ბებია ვარ. გვიყვარს ნუკი ძალიან. რა ლამაზი გოგო ხარ. მოდი ბებო, შენც გინდა? მოდი ლიზა. ლიზას უნდა სამაკატი. რა ლამაზები ხართ ორი. ფანტასტიკური გოგოები. გინდა ბებო გადაიღებ. მოდი ბებო. ნახე უნდა. ლიზას უნდა კატაობა, სულ არ უნდა არაფერი. ნახე როგორ უხდებათ ორივეს ცისფერები. კი, თქვენ ერთ ფერებში ხართ ეხლა. მე მგონი ყველანი ერთ ფერებში ვართ. ლიზა. მოიცა, მომეცი მე მომეცი და ცი კაი ფერებში ხართ. მოდით ცისფერი გოგოები ერთად დავდგეთ. მოდი ნინი. აი. კაი სურათი გავადის ფერებში. გინდა ხო? ყავას და გპატიჟო? არ მინდა მე. ვაიმე, ეხა დავლიყავ და გული გამისკეთდება. მაგრამ აგერ ვართ, მე მგონი მეზობლად და დიდი აი იქით ვართ ჩვენ და შეიძლება გესტუმროთ მერე თურქულ ყავაზე დიდი სიამოვნებით. ეხა უბრალოდ მართლა დავლიე და აი შეიძლება გულმა გამიხარდება. შენ აქ არ ვარ ეხლა. არა. აქა ვართ. ეს მეორე ბებიაა რა, ჩვენ ბებიებს ყავს. ოღონდ საერთოდ არ გავხართ ბებიებს. არა? არა, აი დედები, არა? ლამაზი გამოპრანჭული დედები. ბებო, ნახე როგორი ბაია ყავს, ნახე როგორი. მაგრამ რა კარგია, როგორ გაუმართლათ? რომელია გოგოსი და ბიჭის? მე ვარ გოგოსი. გოგოსი ბიჭის. როგორ გაუმართლა? აი დედაჩემი. დედაჩემიც მოვიდა. ხო და მე ვერ ვიტყოდი, მაგრამ ნანახი ყავს უბრალოდ, აი ნამდვილად რა. ნუ ახლა ხო ვერ იტყვი ეხლა. ვერა, ანალოგიურად ახალგაზრდა იმდენად ახალგაზრდა ბებია რომ არა, მეც ახალგაზრდა ბებია ვარ, როგორც ბებია, მაგრამ ნუ აი თქვენ უკვე ესა რა ქვია. ძალიან დიდი, ყველანი ძალიან კარგად გამიყურებით. ძალიან სასიამოვნო. თეა, თქვენ? მეც თავი. თეა? ვარ, ჩემი შვილი სხვა სახელს ვერ იმახსოვრებ, ხო იცი ვღადა. აუცილებლად თურქულ ყავაზე მოვდივარ თქვენთან მერე. კი, დღეს შეიძლება არა? კი, აბა რა. დღეს ეხა ნახე, ისე რო არ გამოიდეს დღეს ვარ აქ 4 საათამდე, მერე ბათუმში მივდივარ. ხვალ. დელფინარიუმში მიყვავს ესე. ხვალ. დღეს მართლა იმდენი ყავა და შარშან ვიყავით ჩვენ მანდ ზუსტად. კი, და აი ამ ეზოში ვართ ძალიან კმაყოფილი. ხო, მეც ძალიან მომწონს. აი ეს ეზოები მომწონს ძალიან მეც. თან თვითონ სახლში ხართ ხოლმე ჯორჯია პალასში სულ ყოველთვის. აი ეს ბავშვები იქ გაიზარდნენ, მიყვარდა რა ის ჯორჯიან პალასი. მეც ძალიან მომწონს ჯორჯიან პალასი. აი ჯორჯიან პალასი მომწონს და ეს მომწონს. ხო და წელს პირველად წამოვედი აქ, მართლა იქ გაიზარდა. მოკლედ აი ეს პატარაობიდან სულ იქ ხო. გაგვაქვს და ყოველი ზაფხული და წელს რატომღაც შევწვალეთ. ისეთი ნესტის სუნი იყო, რომ ძალიან არის. ოღონდ მანდ ეს ნესტის სუნი არის მე კიდე აი გახსოვს მე და შენ რო ვისვენე ინტურისტი და გვერდზე იყო მაშინ ივერია. აი მაშინ იყო ეს აი მაშინაც კი ნესტის სუნი იყო. ეს არის ქობულეთის რაღაცა. მე იმას ხალიჩებია და სულ ვამბობდი ხოლმე რომ რატო არ ცვლის მეთქი ამ ხალიჩებს ჭყონიათ ხო, მაგრამ აი ისედაც ხო ნესტიანია და ხო. სულ არ ცვლის, არ ცვლის, არ ცვლის უკვე. ბებო მიდი გობი და სოკო არ იყოს უკვე შიგნიდან ცოტა. ხო, შეიძლება. არა მგონია ეხა მანდ ისე უვლიან ყველაფერს რომ. ირბინე შენ თუ მორჩე? მე ვერასდროს ვერ მიყვარს ესე რომ მე ხო სასწავლად მეზარება და ამან ეს ეგრე იყო დედაჩემი. ვარჯიში არ შემიძლიაო იძახდა და ეხლა ვარჯიშობს სულ. ჩემმა ქმარმა დააწყებინა. იცით რამდენი წლის იყო რომ პირველად დაიწყო ვარჯიში? 56 წლის. ხო, ჩემ 55 ხო და მომავალ წელს დაიწყეთ ვარჯიში. მე მგონი ჩვენც გვაქვს შანსი. კი, ნახვამდის. ძალიან სასიამოვნო იყო თეებო, ნინი და მოიცა პატარას რა ქვია? ლიზა. მეც ელენე მყავს და ისიც მორიდებულია ჩემი და. ეს ეტყობა ელენეს სახელის ამბავია. ნახვამდის. რა ვიცი, ომებს იწყებდნენ და. აი ესე გემრიელად, ნახეთ რა კარგია ესე, სამეზობლოც გვყავს. ეხა წავიდე ჩემ კაცებს მოვაკითხო რა. ესე როგორ შეიძლება გადაყვნენ ფეხბურთს. ფეხბურთელი ბიჭები მყავს მე. ბენჯი ბიჭო და ფეხბურთელი ოვი ბიჭო. და ვნახოთ რა ხდება აქ. აქ ვერ ავალ მე მგონი, მაგრამ თან ბურთს არ მინდა რომ შიოს მოხვდეს. ოპ, ოპ. ბენ! ხო და არ გითხარით რა, გუშინ ვერ ავტვირთეთ ვიდეო და რატო ვერ ავტვირთეთ? იმიტომ რომ ჰობი გვყავდა, ცუდად მოიწამლა. და აი ძალიან ცუდად იყო და მართლა არც მე ვიდეოებოდა. არც არაფერი არ მინდოდა დედამიწის ზურგზე და ამიტომ პლუს ჩამოვედით ინტერნეტი. როგორი იყო? რა ქენი? ითამაშე? Did you play? I scored against some older kids than me, and they're better. And that is going to hurt his foot. You know, I hurt myself even better. Yeah? I fell. I was trying to dribble it. And I fell right where my hand was. Oh no. And I didn't get a foul. Oh no. უნდა გაგატაროთ, ხო? ჩვენც მანქანით ვართ, მოიცადეთ. ბენჯი, ბიჭო, მიდი. ჰოპ, რას ვაკეთებ? ხო ვერ მეტყვით, რას ვაკეთებ? არიან თუ არა ეს მინი კვარაცხელიები, შეხედეთ რა, მიდი, მიდი. ჩემი დევიდ ბექემი. გადასარევი. You guys okay? კაი, მე მგონი მე ფეხებზე ვკიდივარ. და ჯობია რომ წავიდე. არ ვიცი, სად წავიდე. ასე. ასეა. წავალ დედაჩემს ვიპოვე ის დარბაზ. მე ვირბინე დღეს. ვირბინე პირველად დიდი ხნის განმავლობაში, სხვათა შორის და მივხვდი რომ ვარჯიში ძალიან კარგია ეს წონებით. მაგრამ უკვე არ დაიკლებ. I'm not bothering you. Wait, do it again? I don't know how to do it. No, you do. Do shoo. Ben, can you not hurt your foot? მერე იწკმუტუნებს ფეხი. ეხა ეტყობა ამ ბავშვს რო გუშინ გული ერეოდა? ჩემი ბრალია, მე ვაჭამე რაღაცა ნაგავი. უფრო სწორედ ყველას ბრალია, იმიტომ რომ ბენმა მითხრა იყიდეო ეგ ნაგავიო და ეგ ნაგავი რო ვიყიდე, მერე ვაჭამე კიდეც. მერე ესე ბავშვი მოვწამლე. შვილი მოვწამლე. აა მოქრიან აქ ბავშვებიც, უნდა წამოგვეღო სხვათა შორის ეს სკუტერი. Да, не смешно. ხო და კარგით, აბა, მერე კიდე ცოტა დედაჩემს ვიპოვი ახლა. მერე ალბათ სანაპიროზე გავალთ და ჩაგერთვებით კიდევ. დავბრუნდით. ჩამოღამდა, ესენი მორჩნენ ფეხბურთელობას. მორჩით თუ არ მორჩით ფეხბურთელობას? და წარბების თამაში შეუძლიათ. Can you do your eyebrow thing? No, you come over here. Come here. მე არ შემიძლია. აი არც კი ვიცი. შენ შეგიძლია? მიდი შენც ქენი დე. წრუ წუნა წუ წუნა წუ წუნა წუ წუ. აუ არავინ არ მეხმარე. Are you tired? Are you tired? Yeah, I'm tired. დაღლილი ხარ? დაღლილი ვარ. I'm not even tired. დაღლილი. მე ვარ ცოტა დაღლილი. მეძინება. I can do დაღლილი ვარ. დაღლილი ვარ. დაღლილი. Almost. მაგრამ ბენი ბიჭო, ვიდეო რო არ გადაგიღია ჩემთვის. Oh, that was very quick. That was a lot of consonants. ვიდეო უნდა გადამიღო მე. უნდა. უნდა. Video. You want a video of yourself. Yeah. One more? Can we go home? One more before the night. Mommy requests one video of herself doing turns. You know when mommy asks for a video, she has very strict rules. I'm going to Kind get of you. rules. Can you tell Huh? them about when I asked you to do the video? Yeah, I got fired today. No, yesterday. Yesterday, today, I got every day. fired before that, since she broke my camera. Yeah, and anyway, I get fired daily because she asks me to take videos of her, and then she usually just, she doesn't yell, but she's very strict. No, you don't yell. Do you yell? No, she does. She's not a yeller. Are you sure? Oops. Oh my God. I'm dripping. What was that? That was blood. Yeah. No, actually you're pretty good. She just doesn't like me to cut the videos short, right? Oliver, because you didn't use the right word. Oh, we played soccer. We played football against this bijo over here. Here in this country. We played. It's called waffle. What's the teenager who I played against? We played. These are our soccer and football enemies here. Yeah. Yeah, we were on team, same team. მე მგონი რომ ის აუ, ესე, ხო და არ მოდიხარ ჩემ აი ამათ ეთამაშა? წადი შენ არის. Oh. შედი შესახვედრში მარტო და ცნობია. გამარჯობა. Oh, you are from No. Wait. მოიცადე. Oh, I got it. აბა. You are from No, stop that. I got it. მოიცადე, my goodness. ვაიმე. ჩიაორა. No. Ah. ჭიათურა, yes. Chia what? Chiatura. Chiatura. Ah, almost. Bad boy. Chiatura gogos. შენ არ იცი ჭიათურა გოგოს. The Chiatura gogos. Bad boy. რატო დაარქვეს ჭიათურა? რატო დაარქვეს ჭიათურა, ბენ? Huh? Why Let was me it do named ჭიათურა, იცი? Oh, it was named for the mountains of Chia. Oh, yeah, it's true. Oh, it is true? Yeah, it's true. Yes, There is some legend that some woman said, is this the crocodile? Wait. You can hold Okay. this. Yeah. ჭია is ჭია როგორ არის ინგლისურად? ჭია ხო, ჭია თურა, because when she saw the river, there is a black river, and she thought that it was a crocket. A crocodile? Yeah. Yes. No, not crocodile. Wait. რა ჭია, ჭია, ან როგორც ჭია? ანუ ხო, ესე ჭია. მიიკლაკნებოდა თუ რაღაცა ეგეთი ლეგენდა არსებობს, yes. Yeah, like worm. Is it a worm or what? What is it in an accent? You know? ጭያ ቱራ, like this, like this. Question. Chiatura. Chiatura. Yes. Me. Ben, ჭია is worm. Worm, yes. Worm. Worm. Little Yes, worm. They saw a river and they said, is it the chia or what? Oh, because it looked like this. Yeah. Yes. Right. What? Oh, so it has a look. The river? Worm Yes. or what? It's a black river. Oh, Chia. Oh. And the river's name is Ah. the river's name is Ყვირილა. Oh, chi, two, or. Or ჭია. yes, two. Ra. Or Ah. ra. What? And the river's name is Ყვირილა. What is it? ყვირილა. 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 Yes. Ask me tomorrow. აჰა, ხვალ რო ვკითხო, მეტყვის ძონ ძონ. მე ახლა ეს ანუ არ იციან ეხლა. I did my best though. This is my best. ბენს Hold on. და მოვიდა ბენი და გოგოები გავიცანიო, საუნაში გავიცანიო. ხო, საუნაში ვლაპარაკობდით 10 წუთით. და გითხრეს რომ ვართო ძალიან ძალიან ძუნიდან. რა ძალიან ძალიან თუ რაღაც საოცარი მოყვე, რა ძალიან ძალიან ძუნდა. ხო ეგრე არის რა არ იციო ქალაქი ძალიან ძალიან ძუნდა. რა ქალაქიდან ჩვილებო. Chiatura. არა ხარ ბენ საერთოდ ბიჭი. საით მიდიხარ? გამოვსვი და ბარში ვაპირებთ ჩამოსვლას. რაც მიკითხავ, შეიძლება რომ გიღე? კი, რა თქმა უნდა. It's okay, she's posting video. Yes. It's not a problem. ნახოთ.. ულამაზეს გოგო. მადლობა. მადლობა. თქვენც ულამაზესი ხართ. თქვენც ძალიან. ლამაზები ხართ. მადლობა. ჩემი გიმნაზიის კიდე არ სწავლობ. აა 10-ში ჩამოვიდით და 18-ში მიგვერთებით. ადრე ჩამოვიდით ძალიან. კიდე გნახავთ, ესე იგი? კი. ვიცი, სახელები არ ვიცი. ნია. მარიამი, ნიცა. ნიცა. კატო. სესილი. ძალიან სასიამოვნო. ჩვენთვის. ეხლა ჩვენ აკვაპარკიდან მოვდივართ. No, you want to say something? No. სუსველები. You want to sing song or something? გინდა რამე რო თქვა ან იმღერო? No. Maybe poem, maybe poetry or something? მიდი იმღერე. My cousin could do იცის that. სიმღერა, ნიცა? რავი, კი. არა, გვიმღერებ, გოგო. რომ ვიმღერო? უთხარი. რა იცი უთხარი შენ? No, it's okay. Don't be pressured. No, she's getting ready. რავი, ნებისმიერი რამ. რა იცი შენ გვითხარი? მიდი უცებ. ქართული თუ ქართული? ის იმღერე ნიცა. ნია. ბირე, ბირეს ვიმღერებ. ხო. ბირე, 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 შოქრა რაფი დოჩნა რაფი ინდა ძერ მავრა ხუსაბა. მაიკლ ჯექსონი, იცით? ბირე, ბირე. Go, go. ეგ არის. Go ahead. Keep singing. წავიდა. ბირე, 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 დოჩა შოქ ფარ ფაფი დოჩნა ფაფი ინდა ძერ მავა ხუსაბა. My shoes don't work so well, otherwise it would have been perfect. If only I was wearing the right shoes, you know? Yes. Good job. ჭიათურიდან აპლოდისმენტები. უდიდესი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობა, კარგი გართობა ბატონო ცოცნაა. დიდი მადლობა. კარგად. ნახვამდის. Can we go back home? ხო და Yeah. ეხლა How are you feeling? You okay? Can I have my ეხლა წარმოიდგინე ეს არაჩვეულებრივი გოგოები უსაყვარლესი ბავშვები, მაგრამ ჩემი გაკვირვება ხო წარმოგიდგენიათ, როცა ბენი მოცურდა ჩემთან აუზში და მითხრა გოგოები საუნაში გავიცანიო. და მითხრესო აქედან ვართო ისე მეთქი რა გოგოები საუნაში შენ ხო არ გაგიჟდი და მერე მივხვდი რომ არაჩვეულებრივი გოგოები გაიცნო საუნაში ბენჯი ბიჭომ. ხო ბენჯი ბიჭო? Now I remember that's very easy. Chiatura. Like a worm or what, you know? This is good. ჩიადურა. Chiatura. როგორ ოვი? ჩიადურა. ჩიადურა. Okay. All right. I speak Italian. It's a masterpiece. My pizza is შენი შიო მთელი იმედი შენზეა გეფიცები რა ამ ოჯახს შენ თუ გადაარჩენ თორე ჩვენ აი საერთო შანსები გვაქვს 0 ბიჭო ბიჭო ბიჭო. რა გინდა? You're ბიჭო. I'm not ბიჭო. What am I? No, არა, მორჩი. Before I said Oliver was going. We met one friend, Io. We made one friend. His name's Io. Ioane. Actually, it's Ioane. Yeah, Ioane. Io, can you say that again? Ioane. It's Ioane. It's John. John. Ioane. John. Yeah, it's funny because he was telling me, and I had a hard time hearing it actually. And then he finally said, just call me Io. He's a nice guy, very nice. Zan. But Ioane is a John. Yeah. Yeah, Ioane. Okay, I got it now. Now I got it. So he was Oliver was going to play football, and I said, Oliver nakhvamdis, and Oliver said, Vamdis. That's it. That was the story. Big story. No. I don't That know. was a small story. How do you say? Huh? რა მოყევი ვერ გავიგე. What am I saying? What's up? Just tell me. Nothing. It's not a good story, really. I can tell it. I can tell it. Who am I? What? I can say it. Yeah. Okay. So, this kid named John, Ioane. Ioana. გამარჯობა. ბატონო? კი. ჩემთვისაც ძალიან სასიამოვნო. ჩემთვისაც ძალიან სასიამოვნო. თქვენ ძალიან ძალიან სასიამოვნო. ძალიან დიდი მადლობა. კარგ დღეს გისურვებთ. დიდი მადლობა. მე ფიქრობ ეგ არის ეგ არა, რა კარგია რომ იკითხე. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. აუცილებლად.. You know, she said I have a good personality. Would you agree, Ben? Yeah, you do have a good personality. Where's the microphone? You have, this guy has I need that on record. But I didn't even You say have a it. good personality. Can you give the daddy? So this kid named Iwana, and then I went to the soccer field and I said, no And I humdies said, to the, not Clumdies. and I said, no humdies to my dad. That was the big story. And then, Spoke no, I'm not done. You're not done. And then I went to the soccer field with my friend, and they said, bicho. And they said that, do you want to play a Georgian game? And they said, if you don't want to play, how about you play on the other side? So I left. And my friend said, where are you going? And I said, I'm going Yeah, they back home. invited you to play. Yeah, I don't even know what it means. Bicho! Bicho! And then I left and said to my parents that I left the soccer field since they said a Georgia game that I didn't even know what it meant. And then my mom said, you know everything. And I said, no, no. And then, Oliver, can I see this? And then it was a mythical story. The end. Give to mommy. Give to mommy. You can't wipe her hand away like that. I probably მოკლედ, მე მგონი ამ ბედნიერ ნოტაზე გოცნით გეხვევით თქვენი ნუკი კოშკელიშვილი და ქო. და ყველა დანარჩენი, ვინც მოყვება ამას. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, 30,000 ვართ დღეისთვის. აი ასე. ხო შიო? ნახვამდის. ხვალამდე. ხვალამდე არ დაგავიწყდეთ, რომ გამოგვიწეროთ, რომ არ გამოგრჩეთ ჩვენი ვიდეოები, იმიტომ რომ ყოველ დღე ვდებთ, ყოველ დღე.